მართლებრივი სტრუქტურების პოლიტიზება ხდება, რაც შეუძლებელს ხდის მართველი ჯგუფის წევრების ან მათთან დაახლოებული პირების მიერ ჩადენილი შესაძლო დანაშაულების, მათ შორის კორუფციული დანაშაულების მიუკერძოებელ გამოძიებას და პარლამენტი მოყვება. Სწორედ პარლამენტი, როგორც პოლიტიკური ცენტრი, სუსტია და საპარლამენტო პროცესი ფორმალობაა. ეს სერიოზული განცხადებაა. აბსოლუტურად არასერიოზული განცხადებაა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამიმეორებ. პარლამენტი არა სამთავრობო ორგანიზაცია. ეს არის ეს ამას ხელს. ეს არის საქართველოში. ეს არის 13 კაცი, რომელსაც აქვს თავისი ორგანიზაცია. 13 კაცი და ქალი, ბოდიში გავასწორებ, რომელსაც აქვს თავისი პოლიტიკური მიკერძოებული რაღაცა შეხედულებები და ამას არ ერთხის. აი ვის მაგალითად ვინ არიან ეს კაცები და ქალები? 13-ვე, 13-ვე, 13-ვე. ხელმძღვანელები თქვენ გულისხმობთ? 13-ვე, ხო ხელმძღვანელებს მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. სალაძე მაგალითად. ყურეთ საქართველოში არის ჩამოყალიბებული მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება არასამთავრობო სექტორი, ცალკეა ეს პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც არჩევნებში რომ მიიღოს მონაწილეობა ამ გაერთიანებამ 1%-საც ვერ აიღებს, ხო ამაში ყველა დამერწმუნება. და რა შეიძლება ვექტორი აქვს? რა შეიძლება სამოქალაქო ვის ინტერესებს ატარებს? რა შეიძლება სამოქალაქო საზოგადოება? სამოქალაქო საზოგადოება არის სალგე და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება სამოქალაქო სექტორი არის სალგე. ეს არის დღევანდელი ვითარება. თქვენ ამბობთ რომ თავის პოლიტიკურ ინტერესებს ატარებენ. რა პოლიტიკურ ინტერესებს ატარებს ეს არის არმიდა ამ სიღრმეში შესვლა შეგნებულად. არა არა შეფასება სწორად ვამბობ, მაგრამ სიღრმეში შესვლა არმიდა სხვადასხვა მიზეზის გამო. თუმცა გადაერთხა გამიმეორე. ოდესაც ასეთ რამეს ამბობთ ბატონო ირაკლი, ადანაშაულებთ არასამთავრობო ორგანიზაციას ადანაშაულება 13-ს. ადანაშაულ 13 არასამთავრობო ორგანიზაცია და რა არის? საბა ჩამოთვალეთ არასამთავრობო ორგანიზაცია. საერთაშორისო გამჭვირვალობა რომელი როგორ შეიქმნა გახსოვთ თქვენ? რომელი როგორ შეიქმნა, საიდან გამოყავდათ კადრები, საიდან შეყავდათ და რაღაც გახსოვთ თქვენ? სამართალდამცავი ორგანოებიდან პირდაპირ NGOs-ში რო ხდებოდნენ ვიღაცები და არმიდა ამ წიახსულებში შესვლა. საზოგადოება მისის ყველაფერი. ეს არასამთავრობო ორგანიზაციებიც ატარებენ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს. უბრალოდ არის ესეთი ვითარება. არსებობს თქვენ ფაქტობრივად ეს თქვით. გეტყვით კარგ რამეს რა არსებობს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება არასამთავრობო სექტორი, რომელსაც უწოდებენ ხოლმე ხანდახან სამოქალაქო სექტორს, ამას არ აქვს კავშირი სამოქალაქო საზოგადოებასთან. ჩვენ მივეცეთ რეალურად სამოქალაქო საზოგადოებას განვითარების შესაძლებლობა, თუმცა სამწუხაროდ ჯერ კიდევ რჩება ჩაგეტილი წრე, ამას თავისი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები აქვს, მაგრამ რეალობა არის თავარი, ხო? აი თავარი თავარი საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც საზოგადოებასთან აქვს ურთიერთობა. მე გეტყვით მაგალითად, აი რა ვითარება გვაქვს სასამართლოში, ხო? არა, ამას ჯერ არ ვისაუბრებ. მინდა გითხრათ ერთი რაღაცა. ყველაზე და სხვა თემაზე. არც ერთ კითხვას არ გავორგე. არა, ჯერ ვისაუბროთ არასამთავრობო ფერზე გასული გაგეცი. უყურეთ. არა, ბატონო ირაკლი. არასამთავრობო სექტორზე ვისაუბრო. არასამთავრობო სექტორზე. აი კონკრეტულ კითხვას გისაუბრეთ, რომელი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც გამოხატავს საზოგადოების რეალურ აზრს და რომელიც ხელისუფლებას იმსახურებს. არ მინდა ამ სიღრმეში შესვლა, არის სერიოზული ამ სიღრმეში შესვლა. სერიოზული პრობლემებია, მე შეფასებას ვაკეთებ და ვადასტურებ, რა შეიძლება სიღრმეში სამეში შესვლა არ მინდა. თქვენ 13 ცოტა ხნით თუ დამასეთ ორგანიზაციას საინტერესო რაღაცა არასერიოზულ ორგანიზაციებს, რომლებიც წარმოადგენენ 13 კაცს და ქალს, რომლებსაც რეალურად თავიანთი პოლიტიკური დღესასწაული და თავიანთი პოლიტიკური მიზნები აქვს. თუ დამასეთ მაგამდე მიედივარ. უყურე იგივე უყურეთ იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ რას? ხშირად გაუგეთებიათ ასეთი განცხადება, რომ სასამართლოში თურმე 2012 წლამდე იყო უგეთესი ვითარება, ვიდრე არის დღეს. ანუ წარმოიდგინეთ რა დონეზე, ეს არის უდიფრობა, ხო, ელემენტარულად. ისინი ადიეშვილი სასამართლოს პირდაპირ იუსტიციის ქვეშ მოქმედებდა. სასამართლო სისტემა ადარებენ დღევანდელ სასამართლო სისტემას. საზოგადოება რამდენიმე დღის განმავლობაში ელოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მკვეთრ პოზიციას ნიკა გვარამიას ფაშისტურ განცხადებასთან დაკავშირებით. თუმცა ასეთი გამოხმაურება არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან არ მოგვისმენია. მეტიც, ერთ-ერთმა მათგანმა, კერძოდ მიხელ ბენიძემ, ნიკა გვარამიას დაცვაც კი იკადრა, ანუ რეალურად უკადრებელი იკადრა, რაც უგიდურესად შემაშფოთებელია. გვინდა ხაზგასმით განვაცხადოთ, ვინც ხელს აფარებს ფაშისტ, თავადაც არის ფაშიზმის თანამონაწილე. სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანები არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს შორისაც არიან. საერთაშორისო გამჭვირვალობის
Berlin is some dinomgak, etagans hadeba, Kamakurna prostorat, da helisuplebasta, maturist quaints, piradat, mogitodatrom, uarit quat, usapuzlo braldebebze, quen valamitsista, gidor Kosevax and Epsazugadoebas, mesame sector is salka with armament genlebi, Pashismis, hardacherashida than a shaulet, prostorat, quitrom, Pashism sutures, congratulate them in a bimhars. Robert Pickrom is called Sampard of Pashis, Saris Pashis, Mistana, Tanamanatana, Roger Pickrott, is Ganshade Bahomari Kneba, Problema, Sartashoris Organization, Tanam Shomobis Contexti, Zina Sarchem Operochim Toro, is Ganshade Basako Dorcelia, Aseve Saubaria, Damkur Blebzerom to the Chamoviden, Damat Arunda She Shalot Helimushovis Process. Damkur Blebi Mushoven, Cheni Motsovit, Sakartoloshi, Shesam Sachungok Matanzalem, Chidro, Tanam Shuloba. Հաճախება ამ კონკრეტულ ფაქტს რომელიც დაკავშირებულია ამ არასამთავრობო კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან საქმე ეხება და შეგახსენებთ ნიკა გვარამიას კონკრეტულ განცხადებას. ნიკა გვარამიას გამონათქვამი არ იყო უბრალო მეტაფორული გამონათქვამი. ეს იყო კონკრეტული დაპირება, კონკრეტული მუქარა იმ ადამიანების მიმართ, რომელიც ხარს უჭერენ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. შესაბამისად, ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ეს არის ფაშისტური განცხადება, ამას აქვს ძალიან კონკრეტული საფუძველი და ამაში ალბათ მთელი საზოგადოება დარწმუნებული ვარ, რომ მთელი საზოგადოება დაგვეთანხმება, იმიტომ რომ სხვა არაფერია ფაშიზმი, თუ არა ადამიანების მოკვეთა ეკონომიკის, კულტურისა და პოლიტიკის სფეროდან. ანუ ასეთი უმძიმესი განცხადება კეთდება, რეალურად ფაშისტური განცხადება, შეიძლება ტერმინი სხვაჯობდეს, მაგალითად ბოლშევიკური შეიძლება ტერმინი გამოვიყენოთ, მაგრამ რას თავარია ეს არის ის სულისკვეთება რომელიც ეფუძნება ადამიანის ღირსების ტოტალურ შელახვას. ხო, როდესაც ასეთ განცხადებას არაფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უნდა იყვნენ თეორიულად ეტალონები ამ სფეროში და ტონის მიმცემები სხვებისთვის, ეს არის აბსოლუტურად შემაშფოთებელი და მე გამახსენდა ის პროცესები, რომელიც ვითარდებოდა 2012 წლამდე, როდესაც ნაცმოძრაობა ჩადიოდა ამ უმძიმეს დანაშაულებს, მათ შორის კვეთდა ეკონომიკის, კულტურის და პოლიტიკის სფეროდან კონკრეტულ ადამიანებს, არაერთ ადამიანს და როდესაც ამაზე ჩუმად იყვნენ ზუსტად ეს არასამთავრობო ორგანიზაციები. Მე რომ არ მინდა რომ ეს განმეორდეს 2012 წელს, მე რომ არ მინდა ეს განმეორდეს სამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც პირიქით იყო და იგივე როდესაც თუნდაც მაყოლასე სამ პატარა ტელევიზიას უჭირდათ, იგივე თუნდაც ეკაგი გაური ლომჯარია, რომელიც დღეს არის სახალხო დამწერლი, ეს ადამიანები ქუჩაში აქციებზე იდგნენ და სიტყვის თავისუფლებას ითხოვდნენ. მე გაგახსენებ Я порамдене метвиан эпизоди, როდესაც ეს ყველაფერი ხდებოდა და ამის გაშლა არ მინდა, ამასაც ჰქონდა თავისი მიზეზები, მაგრამ რეალურად თქვენ გახსოვთ, რომ 9 წლის განმავლობაში გრძელდებოდა ის დანაშაულები, რომელსაც ჩადიოდა ეს რეჟიმი და თქვენ გახსოვთ მაშინ თუ რამდენად აქტიური იყო არასამთავრობო სექტორი და თქვენ შეგიძლიათ შეადაროთ ეს ყველაფერი დღევანდელ ვითარებას. Ხო, არის აბსოლუტური ცადა დედამიწა.